Dying Light-ის სერიები უკვე 10 წელზე მეტია გვიყვება ისტორიას გადარჩენაზე, ბრძოლაზე და იმ შიშებზე, რასაც ზომბებით სავსე სამყარო ქმნის. ეს არხი ვიდეო გეიმს ლაბია და წარმოგიდგენთ ყველაფერს, რაც Dying Light The Beast-ზე ვიცით. დადასტურებულ ინფორმაციას, ჭორებს, თეორიებს და მომავლის მოლოდინს, რომელიც კარსაა მომდგარი. Techland-მა სახელი დაიმკვიდრა Dying Light-ის სერიით, პირველი პირის survival action თამაშით, სადაც პარკური და ზომბებთან ბრძოლა ერთიანდება. სერია 2015 წელს დაიწყო, 2022-ში მიიღო გაგრძელება Dying Light 2-ის Stay Human, ხოლო ახლა დეველოპერები გვთავაზობენ ახალ დამოუკიდებელ თავგადასავალს Dying Light The Beast. თამაშის ოფიციალური ანონსი გაიმართა Gamescom 2024-ზე, სადაც ტრეილერმა მიანიშნა პირველი ნაწილის გმირის Kyle Crane-ის დაბრუნებაზე. ეს standalone თავგადასავალი არ მოითხოვს სიუჟეტურად წინა ნაწილების ცოდნას, თუმცა სერიის ფანებს ბევრ სიურპრიზს პირდება. ჩვენი სპონსორია ონლაინ gift-card-ების მაღაზია GameShop Georgia. იგი gift-card-იდან შეავსეთ პერსონალური ბალანსი კონსოლებზე ან Steam-ზე სწრაფად და მარტივად. თქვენთვის მორგებულ რეგიონზე. ლინკები აღწერაში იქნება. ახლა გამოიწერეთ არხი და გავაგრძელოთ. Techland-ის თქმით, The Beast ზომითა და ხანგრძლივობით სადღაც DLC-სა და სრულფასოვან sequel შორის დგას. დაახლოებით 18+ საათი ძირითადი კონტენტით, რაც საშუალებას აძლევს როგორც ახალ მოთამაშეებს, ისე ძველ გულშემატკივრებს მიიღონ ინტენსიური დასრულებული გამოცდილება. Dying Light The Beast-ში კვლავ ხედავთ Kyle Crane-ს, პირველი თამაშის გმირს, რომელიც 13 წლის განმავლობაში ტყვეობაში ყავდა სასტიკ მეცნიერს ბარონს. ექსპერიმენტების შედეგად კრეინი ნახევრად ადამიანი, ნახევრად ზომბი გახდა და საბოლოოდ თავისუფლებას აღწევს. შურისძიების სურვილით შეპყრობილი. ბარონი ნამდვილი სახელით მარის ფიშერი, კეთილშობილი ფარმაცევტული დინასტიის უკანასკნელი შთამომავალია. მისი მიზანია ეპიდემიის შემდეგ სამყაროს გაწმენდა სუსტი ადამიანებისგან, რისთვისაც ბნელ ექსპერიმენტებს ატარებს სხვადასხვა ვირუსით. მისი მეთოდებიც ცივი და ულმობელია, მაგრამ საკუთარ თავს ამართლებს მაღალი მიზნის სახელით. მოქმედება ვითარდება კასტერვუდის ხეობაში, სადაც გადარჩენილთა სხვადასხვა ჯგუფები საფრთხის ქვეშ ცხოვრობენ. კრეინი იბრძვის როგორც საკუთარი შურისძიებისთვის, ისე მათ დასაცავად. ცდილობს შინაგანი მხეცი გააკონტროლოს და თავად არ ექცეს იმ ურჩხულად, რომლებსაც ებრძვის. სიუჟეტი ხაზოვნად ვითარდება. არჩევანზე დაფუძნებული ფინალები არ არსებობს, რათა მოთამაშე მიიღოს მოკლე, მაგრამ ინტენსიური ისტორია. კრეინს კვლავ ახმოვანებს ჯორჯ კრეიგ სმითი, ხოლო სცენარის შთაგონება ოსკარის ნომინანტი ფილმი Oldboy იყო. ქრონოლოგიურად მოვლენები Dying Light 2-ის შემდეგ ხდება, რითაც ეს თავგადასავალი სერიის საერთო სამყაროს უკავშირდება. ბარონის მოტივაცია მხოლოდ ბიოლოგიურ ექსპერიმენტებზე არ მთავრდება. იგი საკუთარ თავს სამყაროს გადამრჩენლად ხედავს, რომელიც მზადაა მსხვერპლის გაღებისთვის სუსტი რგოლების მოსაშორებლად. მისი ფილოსოფია ცივ და გააზრებულ ქმედებებზეა აგებული. წესრიგი მხოლოდ მაშინ აღდგება, როცა ადამიანობის ნაწილი გაუჩინარდება. კრეინი კი, რომელიც მისი ყველაზე ხანგრძლივი ექსპერიმენტის შედეგია, იმავე იარაღად შეიძლება იქცეს, რაც ბარონს სურს. ამ კონფლიქტში გმირი იძულებულია არა მხოლოდ გარეგან მტერს, არამედ საკუთარ შინაგან ბნელ მხეცსაც დაუპირისპირდეს, რადგან ყოველი ბრძოლისას მხეცის ხმაც უფრო ძლიერად ჩაესმის. The Beast ბრუნდება სერიის კლასიკურ ფორმულაზე, ღია სამყაროს პირველი პირის survival horror გამოცდილებაზე. მოქმედება ახალ ლოკაციაზე ვითარდება, კასტორვუდსში, ოდესღაც ტურისტული მთიანი კურორტი იყო. ახლა კი ზომბებით სავსე ნანგრევებია. გადაადგილება შესაძლებელია პარკურითა და 4x4-ზე off-road მანქანით, რაც გზებისა და ტყის ბილიკებს თავისუფლად გაიკვლევს. დღისა და ღამის ციკლი კვლავ მნიშვნელოვან როლს თამაშობს. დღისით ზომბები ნელი და ნაკლებად აგრესიულები არიან, ხოლო ღამით გარემო სახიფათო და დაუნდობელი ხდება. ეს ქმნის მუდმივ დაძაბულობას და აიძულებს მოთამაშეს დღისით მოაგროვოს რესურსები, ღამით კი იბრძოლოს, დაიმალოს ან გაიქცეს. ბრძოლა მრავალფეროვანია, ცივი იარაღები, ცეცხლსასროლი იარაღები პირველივე წუთებიდან და ახალი შესაძლებლობა Beast Mode. კრეინი ამ რეჟიმში ავლენს ზეადამიანურ ძალას, შიშველი ხელებით ამარცხებს მტრებს და ანადგურებს გარემოს ობიექტებს. თუმცა სიუჟეტურად ამ ძალას საფრთხე ახლავს. გმირი შეიძლება სრულად კონტროლის ქვეშ მოექცეს შინაგანი მხეცისგან. იარაღებისა და მანქანების გამძლეობა შეზღუდულია, რაც აიძულებს მოთამაშეს რესურსების სტრატეგიულად გამოყენებას. დაბრუნდება კრაფტინგ სისტემა, ბლუპრინტებით იარაღების დასამზადებლად და გასაუმჯობესებლად. დეველოპერები აღნიშნავენ, რომ უნდა დააბრუნონ პირველ ნაწილში არსებული დაძაბულობა და საშინელების ელემენტები, უსაფრთხო ზონების გაწმენდა, ხამის საშიში გარემო და რესურსების სიმცირე. Beast Mode-ის გამოყენებისას გარემოს დინამიკა მკვეთრად იცვლება. მტრები პანიკაში ვარდებიან ან ჯგუფურად ესხმიან თავს, ხოლო მოთამაშე რამდენიმე წამით ხდება თითქმის შეუჩერებელი. თუმცა ამ ძალას აქვს საფასური. მისი გადაჭარბებული გამოყენება სიუჟეტურად ზრდის კრეინის ტრანსფორმაციის რისკს და ზოგიერთ მისიაში ეს პირდაპირ storyline-ის განვითარებაზე მოქმედებს. დღისა და ღამის ციკლი უფრო დახვეწილია. ღამით ზოგიერთი ტერიტორია მთლიანად ჩაკეტილია ინფიცირებულთა მიერ, ხოლო დღისით იქ შესვლა შესაძლებელი ხდება. ეს ქმნის სტრატეგიულ გეგმას, როდის და სად უნდა იმოქმედოს მოთამაშე. The Beast მუშაობს Techland-ის განახლებულ C-Engine-ზე, იგივე ძრავზე, რომელიც Dying Light 2-ისთვის შეიქმნა, მაგრამ გაუმჯობესებული განათებით, ჩრდილებით, ტექსტურებით და ამინდის სისტემით.
გარემო შთაგონებულია შვეიცარიის ალპებით და მოიცავს პატარა ტურისტულ ქალაქს, სამრეწველო ზონას, ეროვნულ პარკს, ფერმებსა და ჭაობებს. ყველა ლოკაცია ხელითაა შექმნილი და დეტალებით სავსე. გრაფიკული ეფექტები მოიცავს დინამიურ ამინდს, რაც პირდაპირ მოქმედებს თამაშზე. ნისლი, წვიმა და ჭექა-ქუხილი ამცირებს ხილვადობას და ცვლის პარკურის პირობებს. ინტერიერები უფრო მრავალფეროვანია და დეტალურადაა გაფორმებული. განათების სისტემა კი დღისით ბუნებრივ სითბოს, ღამით კი მუქ დაძაბულ ატმოსფეროს ქმნის. თამაში გამოდის მხოლოდ პერსონალურზე და ახალი თაობის კონსოლებზე, რაც საშუალებას აძლევს მაქსიმალურად გამოიყენოს თანამედროვე აპარატურის რესურსები. ფიზიკური ეფექტები, რეჯდოლ ანიმაციები და გარემოს რეალისტური რეაგირება დამატებით ზრდის ჩაძირვის ეფექტს. ტექლენდი ამაყად ამბობს, რომ ეს იქნება სერიის ყველაზე ვიზუალურად შთამბეჭდავი პროექტი. Dying Light Z-ის გამოვა პერსონალურზე იქნება Steam-ზე და Epic Games Store-ში. PlayStation 5-ზე Pro ვერსიის მხარდაჭერით და Xbox Series X-ზე 2025 წლის 19 სექტემბერს. PlayStation 4-ის და Xbox One ვერსიები მოგვიანებით წლის ბოლოს დაინერგება, როცა ოპტიმიზაცია დასრულდება. დეველოპერები არ გამორიცხავენ მომავალში სხვა პლატფორმებზე გამოშვებას, მაგალითად ახალი თაობის Nintendo Switch-ზე. თუმცა ეს ამ ეტაპზე მხოლოდ იდეის დონეზეა. Crossplay-ზე დეტალები ჯერ არ არის ცნობილი, მაგრამ დადასტურებულია კოოპერატივში გაზიარებული პროგრესის ფუნქცია. ჯგუფის ყველა წევრს საერთო პროგრესი ჩაეთვლება. თამაშის სტანდარტული გამოცემა ჩდება დაახლოებით $60, ხოლო Deluxe Edition-ი 70, რომელშიც შედის ციფრული საუნდტრეკები, ვიზუალური მასალები და ექსკლუზიური ნივთების პაკეტი. Castor Woods Prepper Bundle, წინასწარ შეძენის ბონუსი Hero of Haran Bundle, შეიცავს უნიკალურ კოსტუმს, იარაღებსა და მანქანის შესაბამის ბლუპრინტებს. განსაკუთრებული სიახლეა, რომ Dying Light 2-ის Stay Human-ის Ultimate Edition-ის მფლობელები ახალ თამაშს უფასოდ მიიღებენ, როგორც მადლიერების ნიშნად. ოღონდ ეს 100%-ი არ არის ცნობილი ჯერჯერობით. ტექლენდი აცხადებს, რომ მიუხედავად მისი შედარებით მოკლე კამპანიისა, ზების სთავაზობს ხარისხიან დასრულებულ გამოცდილებას, რაც სრულფასოვან ფასს ამართლებს. ზუსტი ბიუჯეტი საჯაროდ არ ხმაურდება, თუმცა აშკარაა, რომ ის მნიშვნელოვნად ნაკლებია Dying Light 2-ის 100 მილიონთან შედარებით. ზების შედარებით მცირე მასშტაბისაა და მისი შექმნა 9 წელიწადში დასრულდა, მაშინ როცა ძირითადი ნაწილები 6 წელს ითხოვდა. ტექლენდის თქმით, ეს პროექტი არის კომპაქტური გამოცდილება, ნაკლები ხარჯით და ადამიანური რესურსით, მაგრამ უფრო ფოკუსირებული შინაარსით. დეველოპერები მიიჩნევენ, რომ ასეთი standalone თავგადასავლების საშუალებას აძლევს სტუდიას უფრო შემოქმედებით რისკებზე წავიდეს და მოთამაშეს მისცეს ხარისხიანი, მაგრამ დროით და მოცულობით ზომიერი პროდუქტი. Dying Light Z-ის გამოვა 2025 წლის 19 სექტემბერს პერსონალურზე და ახალ თაობის კონსოლებზე. თავდაპირველი გეგმიდან აგვისტოდან რელიზი ერთი თვით გადაიდო დამატებითი გაბრიალებისთვის. Gameplay-ის ბალანსის, UI-ის გაუმჯობესების, ფიზიკის დახვეწის და cutscene-ების გამართვის გამო. Gamescom 2025-ზე მოთამაშეებს ექნება demo ვერსიის გამოცდის შესაძლებლობა, რომელიც 19 აგვისტოს იგეგმება, ან რამდენიმე დღით იქით, რაც მიანიშნებს, რომ თამაში თითქმის მზად არის და გადადება მხოლოდ ხარისხის სრულყოფას ემსახურება. PlayStation 4-ის და Xbox One-ის ვერსიები წლის ბოლოს გამოვა. მოვლენები Dying Light 2-ის შემდეგ ვითარდება და საბოლოოდ ხსნის Kyle Crane-ის ბედს. იგი არ მომკვდარა, არამედ ბარონის ტყვეობაში იყო 13 წელი. ბარონი ქმნის ინფიცირებულთა ახალ სახეობებს, მათ შორის სუპერ ჯარისკაცებს, რომლებიც ჩვეულებრივ ზომბებზე სწრაფი და სახიფათონი არიან. Castor Woods-ის ხეობაში რამდენიმე გადარჩენილთა ფრაქცია არსებობს, რომელთა ბედი ნაწილობრივ Crane-ის ქმედებებზეა დამოკიდებული. რუკა შედარებით მცირეა, მაგრამ კომპაქტური და დეტალიზებული. პარკური და 4x4-ზე მანქანა სამოგზაურო მრავალფეროვნებას ძენს. თამაში დაბრუნებულია უფრო საშიში ღამეები, უსაფრთხო ზონების გაწმენდა და ბარიკადინგის სისტემა. კოოპერატივში 4 მოთამაშეს სრული გაზიარებული პროგრესი ექნება, ხოლო PlayStation 5-ზე DualSense-ის უნიკალური ფუნქცია იქნება გამოყენებული. მტრები რეაგირებენ ხმაურზე და სინათლეზე, რაც ღამეს კიდევ უფრო სახიფათოს ხდის. ტექლენდი აღნიშნავს, რომ თამაში სავსე იქნება პირველი ნაწილისადმი პატივისცემის ნიშნად, დამალული რეფერენსებით და ისტერეგებით. Kyle Crane-ის დაბრუნებამ სერიის გულშემატკივრები დიდი ენთუზიაზმით აავსო. ფანები მოუთმენლად ელიან მისი ისტორიის გაგრძელებას. ბევრი იმედოვნებს, რომ ზების დაუბრუნებს სერიას პირველ ნაწილში არსებულ ატმოსფეროს, მკაცრ survival horror-ს, საშიშ ღამეებს და რესურსების სიმცირეს. მოლოდინია, რომ თამაში გააერთიანებს Dying Light 2-ის გაუმჯობესებულ მექანიკებს და კლასიკურ ელემენტებს. სრული ცეცხლსროლი იარაღის არსენალი, მანქანებით გადაადგილება და უფრო რთული ღამის რეჟიმი. კოოპერატივის გაუმჯობესება და საერთო პროგრესის სისტემა მეგობრებთან ერთად თამაშს უფრო კომფორტულს გახდის. პირველი პრევიუების შეფასები პოზიტიურია, ჟურნალისტები მას საუკეთესო Dying Light-ს უწოდებენ. მიუხედავად ზოგიერთი სიფრთხილისა, ფასისა და მასშტაბის გამო, საერთო განწყობა ოპტიმისტურია და ბევრი თვლის, რომ ეს პროექტი სერიას ძველ დიდებას დაუბრუნებს. ფანებს მიუხედავად ოპტიმიზმისა აქვთ გარკვეული შიშებიც. ზოგი ფიქრობს, რომ პროექტის შედარებით მოკლე კამპანიამ შეიძლება არ გაამართლოს სრული ფასის მოლოდინები, ხოლო სხვები ეჭვობენ, რამდენად სწორად შეინარჩუნებს თამაში ჰორორ და ექშენის ბალანსს.
ასევე არსებობს კითხვა, შეძლებს თუ არა ტექლენდი ძველი ნაწილების იდენტობის შენარჩუნებას თანამედროვე ტენდენციებთან შერწყმით. ამავე დროს აღიარებს, რომ პრევიუებისა და ტრეილერების მიხედვით თამაშს აქვს პოტენციალი გახდეს სერიის საუკეთესო ნაწილი. ბევრს ჯერა, რომ თუ ატმოსფერო, პერსონაჟების ქარიზმა და გეიმპლეის ინტენსივობა ერთიანად შეინარჩუნებს ხარისხს, ზებისთ არამხოლოდ ძველ ფანებს დააკმაყოფილებს, არამედ ახალ აუდიტორიასაც მოიზიდავს. ახალი ნაწილი აერთიანებს სერიის ძლიერ მხარეებს, პარკურის თავისუფლებას, ბრუტალურ ბრძოლას და ღია სამყაროს კვლევის მღელვარებას და ამატებს უფრო მუქ ჰორორზე ორიენტირებულ ტონს. კაილ კრეინის დაბრუნება, ახალი მექანიკები და დეტალურად შექმნილი გარემო ქმნის პირობებს, რომ ეს standalone თავგადასავალი სერიაში გამორჩეულ ადგილს დაიკავებს. თუ ტექლენდი შეასრულებს დაპირებებს, მოთამაშეებს ელის დინამიური, ემოციური და დაძაბული გამოცდილება, რომელიც ერთდროულად შეავსებს ფანების ნოსტალგიას და ახალ გამოწვევებს შესთავაზებს. ახლა რჩება მხოლოდ ლოდინი 2025 წლის 19 სექტემბერს თავად გავიგებთ. შეძლო თუ არა სტუდიამ ხეცის სრულიად განთავისუფლება. ეს იყო ყველაფერი, რაც ვიცით ახალ ნაწილის შესახებ. ტექლენდი გვპირდება სიუჟეტით სავსე, ემოციურ და დაძაბულ თავგადასავალს. მადლობა ყურადღებისთვის დღეისათვის. სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ სიახლეების შემდეგ ვიდეომდე დროებით.